ქმების ახალი შანსი მოსახლეობისთვის სამუშაოს მაძიებელთა რეგისტრაცია მთელი ქვეყნის მასშტაბით დაიწყო. რა ასაკიდან შეიძლება მოსახლეობას პროგრამაში ჩართვა და როგორ მიმდინარეობს მონაცემთა ერთიანი ბაზის შექმნა. პირდაპირ ეთერში ნათია ლომაძე ისაუბრებს, ნათია, როგორ მიმდინარეობს მოქალაქეთა რეგისტრაციის პროცესი აჭარაში. სამუშაოს მაძიებელთა მონაცემთა ერთიანი ბაზის შექმნა აჭარაში, ისევე როგორც დანარჩენ საქართველოში გუშინ დაიწყო. ბათუმში 160, ქობულეთში კი 25 აგენტი ყოველდღურად კარდაკარის პრინციპით ორივე ქალაქში მცხოვრებ ყველა ოჯახს დაარეგისტრირებს. რეგისტრაციის პროცესი გაგრძელდება 2 თვის განმავლობაში, რის შემდეგაც მოხდება პროექტის მონაწილეების გადამზადება, შემდეგ უკვე დასაქმება. გამარჯობა, ჩვენ ვართ სოციალური მომსახურების სააგენტოდან და ვავსებთ სამუშაო მაძიების აღრიცხვის ბაზას. დასაქმების აგენტები კარდაკარის პრინციპით 25 ქალაქს მოივლიან და ყველა ოჯახს დაარეგისტრირებენ. პროგრამის ფარგლებში სამუშაოს მაძიებელთა ერთიანი ელექტრონული ბაზა შეიქმნება. სამსახურის პოვნისა და სასურველი ვაკანსიის შერჩევამდე მსურველებმა სპეციალური კითხვარი უნდა შეავსონ. შემდეგ ეტაპზე მოხდება მათი პროფესიული გადამზადება და დასაქმება. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ოჯახისათვის, ჩვენი ოჯახის 2 წევრი მსურველი გახლავთ ამ პროგრამაში მონაწილეობის მიღების და შესაბამისად შევავსეთ ანკეტა. ყველა კვალიფიციური უნდა იყოს და ყველა პროფესიონალი უნდა გახდეს თავის საქმეში. ვინც იქნება პროფესიონალი და ვინც თავის საქმეს ხუჭიანზე გააკეთებს, ასე ვთქვათ, ქვეყანას აშენდება და გეხსნა თავისი ექნება ყოველთვის ცხოვრებაში. დასაქმების პროგრამაში აჭარის ორივე ქალაქი ჩაერთო. ბათუმსა და ქობულეთში სოციალური მომსახურების სააგენტოს 200-მდე აგენტი მუშაობს. ისინი ოჯახის ყველა წევრს ერთიან სისტემაში არეგისტრირებენ. პროგრამაში ჩართვის უფლება 15 წლის ასაკიდან ნებისმიერ მსურველს აქვს. სამუშაოს მაძიებლის ბაზაში დარეგისტრირება დასაქმებულებსაც შეუძლიათ. დასაქმების აგენტები შევლენ ყველა ოჯახში, ამ ქალაქებში, ყველა ოჯახში მსურველს აღწერენ და ჩაიწერება, მოხდება ამ ბაზაში. შემდეგ ეს ბაზა, როდესაც მიიღებს სრულყოფილ ფორმას, ჩვენი სამსახური მას გადაცემს დასაახლად შექმნილ დასაქმების სამინისტროს, რომელიც შემდეგ გამოიყენებს ამ ბაზას საჭიროებისას. ძალიან დიდი პოტენცია არსებობს დასაქმების თვალსაზრისით ამ რეგიონში და თუ ჩვენ დროულად შევთავაზებთ საკმაოდ კვალიფიციურ კადრებს იმ მოთხოვნას, რაც არსებობს იმ რაიონში, იმ ბაზარზე, ჩვენ მივიღებთ საკმაოდ დიდ არმიას დასაქმებულებისა, რომლებსაც შეეძლებათ უკვე თავიანთი როლი შეიტანონ ქვეყნის განვითარებაში. აჭარაში 7 თვეა დასაქმების სააგენტო ფუნქციონირებს. 1 იანვრიდან მონაცემთა ბაზაში 5200 მსურველი დარეგისტრირდა. სააგენტო სტატისტიკური მონაცემებით რეგისტრირებულთა 30% უკვე დასაქმებულია. რეგიონში ყველაზე მეტ ვაკანსიას ტურიზმის სფერო და სამშენებლო სექტორი ქმნიან. დასაქმების სააგენტო ყველა სახელმწიფო უწყებასთან და 500-მდე საწარმოსთან თანამშრომლობს. ყველაზე დიდი მოთხოვნა ამ ეტაპზე არის ტურიზმის სექტორში. ეს იქნება სასტუმროს, რესტორნის, კაფეების პერსონალი. ძალიან დიდი მოთხოვნა სამშენებლო სექტორში დაწყებული დამხმარებლებიდან, ასე ვთქვათ, სპეციალისტებამდე, როგორიცაა დაუშვათ უსაფრთხოების ინჟინერი. დასაქმების მსურველთა რეგისტრაცია მთელი ქვეყნის მასშტაბით ერთდროულად დაიწყო. ერთიან მონაცემთა ბაზაში რეგისტრირებულ პირებს დასაქმების შანსი სამუშაოს მაძიებელთა აღრიცხვის პროცესის დასრულების შემდეგ დაახლოებით 2 თვეში ექნებათ. დასაქმების პროგრამა საქართველოს დასაქმების სამინისტრო ახორციელებს. პროექტში ჩართვა შეუძლიათ 15 წლის ასაკიდან ნებისმიერ მოქალაქეს, ასევე ახალი სამსახურის პოვნის შანსი ეძლევა იმ ადამიანებსაც, რომლებიც სხვადასხვა სფეროში უკვე არიან დასაქმებულები. დიდი მადლობა ნათია, პირდაპირ ეთერში ჩვენი რეპორტიორი ნათია ლომაძე საუბრობდა